პირველში სარგებლობ შემთხვევით და ვიზიარებ ჟურნალისტთა თემის მწუხარებას ლექსოს გარდაცვალების გამო. Ამე საკმაოდ კარგი ურთიერთობა მქონდა ლექსოსთან, ხშირად იყო ჩვენთან ჩაწერებზე. ასევე კიდევ უფრო ახლო ურთიერთობა მაქვს მის ოჯახთან, მისი დედა და დეიდა, ჩვენ ერთი თაობის ექიმები ვართ, ერთად ვსწავლობდით. და ლექსოს ბაბუა ჩვენი მასწავლებელი იყო, გამორჩეული ქირურგი იყო პარვენ კახიძე. ჩვენი თაობის დროს, როცა ჩვენ სამედიცინო ინსტიტუტში ვსწავლობდით, მესამე კურსზე, ზოგადი ქირურგიის კათედრაზე და ბევრი რამე გვაქვს მისგან ნასწავლი. ამიტომ ეს ტრაგიკული შემთხვევა ახალგაზრდა ადამიანის დაღუპვა, რა თქმა უნდა, უდიდესი დანაკლისია ყველა ჩვენთაგანისადმი და მინდა რომ კიდევ ერთხელ ხმამაღლა გამოთქვა ჩემი ღრმა მწუხარება. ახლა მზადთავარ გიპასუხოთ. იცით, მე არ ვცემ პოლიტიკურ კითხვებს პასუხს, მაგრამ გიპასუხებთ. ეს როგორც მოქალაქეს, დიახ, როგორც მოქალაქეს. გიპასუხებთ, რომ ჩვენ ეს არის ჩვენი საერთო პასუხისგებლობა ყველას, დაწყებული თავრობით და დამთავრებული საზოგადოებით. ჩვენი ყველას პასუხისგებლობა ეს, რომ საზოგადოება უნდა ვიყოთ მეტად სოლიდარული, საზოგადოება უნდა ვიყოთ მეტად ერთმან ურთიერთ გამგები და განსაკუთრებით დღეს, როცა ქვეყანას ემუქრება ძალიან რთული სიტუაცია, როდესაც ჩვენ დიდი ალბათობით შეიძლება შევიდეთ მძიმე მეოთხე ტალღაში. იმიტომ რომ მოგესმენებათ, ეპიდსიტუაცია ქვეყანაში უარესდება. კორონავირუსმა არ იცის ის და ეს, არ იცის არც პოზიცია, არც ოპოზიცია, ერთიანად აზიანებს ყველას და მიაქვს ძალიან ბევრი სიცოცხლე სამწუხაროდ. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას მეტი სოლიდარობისკენ და მეტი ყურადღებისკენ, რომ როგორმე ერთად ყოფნით ჩვენ შევაკავოთ ინფექცია და სამშვიდობოზე გავიდეთ. დღეს ჩვენ საბჭოზე სერიოზული განხილვა იყო და სამი მიმართულება ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი წავდექით ჩვენი რეკომენდაციებით, რომ სამი მიმართულებაა დღეს მთავარი. ერთი გახლავთ ვაქცინაციის მეტი ინტენსიფიცირება, ის 6500, რაც გვაქვს დღეს დაახლოებით ყოველდღიური აცლა, არ გვაკმაყოფილებს და ეს უნდა იყოს გაცილებით სამჯერ სულ მცირე, სამჯერ მეტი. მეორე, ეს გახლავთ ტესტირების კიდე მეტად გაფართოება, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს 27-28000 დღიური ტესტირება, დღეს 25000, არ არის ეს საკმარისი, რომ გამოვავლინოთ სწორედ ის შემთხვევები, რომელიც დღეს არის და ინფექცია, რომელიც ცირკულირებს ქვეყანაში. ამიტომ უფრო ფართოდ უნდა ვაკეთოთ ტესტირება, განსაკუთრებით ტურისტულ სეზონზე, უფრო მეტი ხელმისაწვდომობა და მესამე, რა თქმა უნდა, აღვასრულოთ ყველა ის რეკომენდაცია და შეზღუდვა, რაც დღეს არსებობს. პირველ რიგში ეს არის პირბადე. პირბადე ყველა დახურულ შენობაში ყველგან და პირბადე ასევე ღია სივრცეებში, სადაც იკრიბება გარკვეული რაოდენობა ადამიანებს. აუცილებელია. და რა თქმა უნდა, ის იმ ხუთი რეკომენდაციიდან, რომელსაც მუდმივად ვიძლევით, მთავარი დღეს თავის არიდება ყოველგვარი შეკრებებისგან. ყოველგვარი, რა მიზნითაც ეს არ უნდა იყოს. ბევრი სემინარები ტარდება, ბევრი ბანაკებია ახლა ბავშვების, ბევრი სხვადასხვა ტიპის თავყრილობებია და ამას უნდა ავერიდოთ, მაგრამ თუ ტარდება რომელიმე შეკრება, ის უნდა იყოს მხოლოდ ვაქცინირებული ადამიანებისთვის და ის უნდა იყოს წინასწარ გატესტილი ადამიანებისთვის. მაჩვენებელი კიდევ ერთხელ ხას უსვავ, რომ სამწუხარო თუ არესდება, ბოლო ორი კვირის ტენდენცია დაწყებული 26, ჩვენ ქონდა პიკი მესამე ტალღის მაისის შუა რიცხვებში, კერძოდ 17 მაისს, მერე წამოვედით ქვემოთ ყველა მაჩვენებლით და დაახლოებით 25 ივნისამდე მაჩვენებლები ეპიდსიტუაციისთვის დამახასიათებელი დადებითობის მაჩვენებელი ინციდენტობა მოდიოდა ქვემოთ და 25-26 ივნისიდან დაიწყო ისევ კვლავ ზესვლა ამ მაჩვენებლებმა, რაც ნიშნავს, რომ ეპიდსიტუაცია ქვეყანაში უარესდება, ანუ უფრო მეტი ინტენსივობით ცირკულირებს კორონავირუსული ინფექცია. ამიტომ
ყველა უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, რომ რაც შეიძლება გადავავადოთ და შევაკავოთ მეოთხე ტალღის ქვეყანაში განვითარება. ამისთვის მხოლოდ ახალ ველოსიპედს ვერავინ ვერ მოიგონებს, მათ შორის ვერც საქართველო, არსებობს რამოდენიმე მიდგომა. გითხარით, ეს არის უფრო მეტი ადამიანი უნდა აიცრას, უფრო გავაფართოვოთ ტესტირება და ადრეული გამოვლენა შესაბამისად და იზოლირება ინფიცირებული ადამიანების და მითუმეტეს ახალი შტამების ცირკულაცია გასულ კვირაში ჩვენ 27 დამატებითი ინდური შტამი ქონდა, ანუ ეგრეთ წოდებული დელტა შტამი ქვეყანაში, ეს რაც მხოლოდ ლუგარში იდენტიფიცირდება და ეხლა ვფიქრობთ, რომ უკვე 20%-ზე მეტია დელტა შტამის ციркуляცია ქვეყანაში და იცით, რომ პროგნოზია მთლიანად ევროპაში დელტა თანდათანობის ბრიტანულ შტამს აგვისტოს შუარიცხვებისთვის ჩაანაცვლებს და დელტა შტამი უფრო ადვილად აზიანებს ჩვენს მომავალთაობებს, განსაკუთრებით ბავშვებს და ესიც შეინიშნება უკვე ალბათ ქალბატონმა თამარმა მოგახსენათ, რომ არის ზრდა გარკვეულად ბავშვების ინფიცირების და შესაბამისად ბავშვთა სამანტყოფოებში საწოლ ფონდის დატვირთვის და მესამე დიახ გეთანხმებით, რომ აუცილებელია გარკვეული შეზღუდვები, არა ვთქვათ არა ამ ეტაპზე თუ არ გვინდა რომ კაცრ შეზღუდვებზე წავიდეს ქვეყანა, აუცილებელია პირველ რიგში დავიცვათ ის, რაც დადგენილია, ანუ დისტანცია, ვართ რესტორანში, კაფეში, თუ ღია სივრცეში, ხელების ხშირი დაბანა, სწორედ იქ თუ რამოდენიმე ადამიანი ერთად ავართ, აუცილებელია ღია სივრცეშიც გეთანხმებით პირბადის ტარება და როგორც გითხარით, აცრა და აცრა. ჩინური ვაქცინები, ეს სინოფარმი და სინოვაკი, მოგესენებათ, შედის იმ 7 ვაქცინის ჩამონათვალში, რომელიც არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზირებული, ამიტომ უმრავლესი ქვეყნები, რა თქმა უნდა, ცნობენ ამ ყველა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზირებულ 7-ვე ვაქცინას და შესაძლებელია მოგზაურობა. მოგზაურობისთვის მთავარი არის რიგი გამონაკლისი ქვეყნები, მაგრამ მოგზაურობა სხვა არის და ქვეყანაში ხანგრძლივად წასვლა. მოგზაურობისთვის დღეს მთავარი დოკუმენტი არის მაინც თუ ეს ქვეყანა იმ ქვეყანას ვთქვათ ჩვენი ქვეყნისთვის არა აქვს დაწესებული განსაკუთრებული შეზღუდვა და განსაკუთრებული მდგომარეობა. მთავარი მაინც არის საქმიანი ვიზიტისთვის თუ სხვა ტიპის ვიზიტისთვის უარყოფითი ბოლო 72 საათში PCR ტესტი. ვაქცინაცია ძირითადად არის მოთხოვნილი იმ დიდი თავშეყრის ადგილებზე ცხოვრებისთვის, ეს არის სტუდენტების კამპუსები და ასე შემდეგ, თუ სხვა ტიპის შეკრებებისთვის, ეს არის კონგრესები, ყრილობები და ასე შემდეგ. ჯერჯერობით საერთაშორისო სამეცნიერო საზოგადოება შეთანხმებულია, რომ ჯობია, როდესაც იწყებ ერთი ვაქცინით პირველ ინექციას და ამთავრო, ანუ მეორე ინექცია გააკეთო, ანუ რევაქცინაცია გააკეთო იგივე ვაქცინით, თუ პირველ ინექციაზე არ იყო განსაკუთრებით ძლიერი გვერდითი რეაქცია. თუ იყო განსაკუთრებული გვერდითი რეაქცია, მაშინ ექიმი წყვეტს ვაქცინის შეცვლასთან დაკავშირებით. მთელი რიგი კვლევები ახლა გეთანხმებით მიმდინარეობს ვაქცინების ჩანაცვლებასთან დაკავშირებით, როცა იწყება ერთი ვაქცინით და შეიძლება გაიკეთო მეორე, მაგრამ ჯერჯერობით მყარი, ვთქვათ, მტკიცებულებები სამეცნიერო, რომ ეს ასე იყოს, არ არის. ამიტომ დღეს რეკომენდაცია არითიც დაიწყე, ის გააკეთე მეორე, ხას უსვავ, თუ პირველ ინექციაზე არ იყო ძიმე ალერგიული ან სხვა ტიპის გვერდითი რეაქცია. რაც შეეხება ბუსტერს, ანუ მესამეს, ამაზე ახლა აქტიურად მიდის მსჯელობა. ჯერ საერთაშორისო სამეცნიერო საზოგადოებამ ჯერ არ არის შეთანხმებული, რომ
იგივე გადატანის შემდეგ ან პირველი ინექციის შემდეგ რამდენ ხანს გრძელდება ან ორი ინექციის შემდეგ რამდენ ხანს გრძელდება ეგრეთ წოდებული ხელოვნური იმუნიტეტი. მოგესალმებით, არის ბუნებრივი იმუნიტეტი და არის ხელოვნური, რომელსაც ვაქცინით იწვევ, ხო? ჯერ მაინც უმრავლესობა შეთანხმებულია, რომ ეს არის 6-8 თვე. ამიტომ შესაძლებელია, ისევე როგორც სხვა რესპირაციული ვირუსების და ყველაზე ცნობილი გრიპის ვირუსის დროს, დადგეს ეგრეთ წოდებული ბუსტერის საჭიროება, რომელზედაც დღეს მიმდინარეობს სერიოზული განხილვები და მსჯელობები. კერძოდ იცით, ახლა ფაიზერმა წარადგინა უკვე FDA-ში, რომ და ეს იხილება ეს საკითხი მესამე ინექციასთან, მესამე დოზასთან დაკავშირებით, ისევე როგორც სხვადასხვა კომპანიები მუშაობენ ამ საკითხზე. მაგრამ ჯერ მაინც საერთაშორისო აზრია, რომ ორი დოზა ამ ეტაპზე სამყოფია ხელოვნური იმუნიტეტის შესაქმნელად. არის ზრდის ტენდენცია, მე ახლა ციფრებს ვერ დაგისახელებთ, ანალიზდება ეს, არ არის ისეთი, რომელიც ვთქვათ სტატისტიკურად სარწმუნო იყოს, მაგრამ ტენდენცია გამოჩნდა განსაკუთრებით დელტა შტამთან მიმართებაში, მოიხსენებათ, ის უპირატესად აზიანებს ბავშვებს. დელტა შტამი ზოგადად მიმდინარეობს შედარებით უფრო რთულად, ვიდრე ის კლასიკური შტამი, რომელსაც ჩვენ მიჩვეული ვიყავით. მოვიხილავთ და ჩვენ რამოდენიმე მოწოდებით გამოვედით. მოგესალმებით, სამედიცინო უნივერსიტეტი გამოვიდა ძალიან სერიოზული მოწოდებით და მინდა მათ ჩემი ალმა მატერია და მხარი დაუჭირო მათ ინიციატივას, ის რომ ესეც არ არის ქართული ველოსიპედი, უკვე საერთაშორისო პრაქტიკაში დამკვიდრებულია, რომ შემოდგომას სტუდენტები და სკოლები შეხვდნენ ეგრეთ წოდებული უსაფრთხო უნივერსიტეტების და უსაფრთხო სკოლების პრინციპით. რაც ნიშნავს, რომ უნივერსიტეტებში ყველა პედაგოგ მასწავლებელი და პროფესორ მასწავლებელი და ყველა სტუდენტი იყოს ორჯერადად აცრილი, ისევე როგორც სკოლებში ყველა მასწავლებელი იყოს ორჯერადად აცრილი. ეს არის ჩვენი სამოქალაქო პასუხისგებლობა. სკოლების, რომ მასწავლებელმა არ მიუტანოს ბავშვს ან პირიქით ბავშვმა არ გადაზდოს მასწავლებელს ინფექცია. ისევე როგორც ასევე სხვადასხვა მოგესალმებით განიხილება საკითხი ეგრეთ წოდებული მწვანე სერტიფიკატებთან დაკავშირებით, რომ იგივე შეკრების ადგილებზე, იგივე არ დაგიმალოთ, მე დღეს გამოვედი ამ ინიციატივით, რომ ყველა კონფერენციაზე, ყველა შეკრებაზე დაშვებული იქნენ მხოლოდ ის ადამიანები, ვინც ორჯერადად აცრილი იქნებიან ან ბოლო 72 საათში გატესტილი, ანუ უარყოფითი ტესტით. ისევე როგორც სხვა სემინარები რო გიტარდებათ თქვენ ან სხვაგან, და ეს უნდა იყოს ჩვენი თითოეული ადამიანის პასუხისგებლობა. და ძალით ამას ვერ გააკეთებთ. ეს უნდა იყოს თვითშეგნება. არ უნდა იყოს არსად, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვაქცინის ხარჯვის დეფიციტი არ გვაქვს, საკმაო რაოდენობად ვაქცინებია ქვეყანაში, მოგესალმებით, დევს დაახლოებით 9.5 მილიონისი, ნუ დააკლდა იმას გარკვეული რამოდენიმე ათეული დოზა, 1000 დოზა უკვე, 9.5 მილიონი სინოფარმი, დევს 9.5 მილიონი სინოვაკი, რამოდენიმე დღეში შემოვა კიდე სინოვაკის სერიოზული დოზები, შემოვიდა იცით პარასკევს 53.000 ასტრაზენეკა ის, რომელიც კოვაქსით უნდა შემოსულიყო ივნისში და დავიწყეთ გუშინდლიდან ასტრაზენეკაზე და თქვენი საშუალებით კიდევ ერთხელ მინდა მივმართო საზოგადოებას, რომ ვინც ასტრაზენეკას პირველ დოზაზე ბრძანდებოდნენ აცრილები, ყველა შეუძლია უკვე ჩვენ ცრიდით, როცა დეფიციტური ხარჯვა ჰქონდა იცით მეორე დოზაზე 10-დან 12 კვირის პარგლებში, ახლა შეუძლიათ ჩვეულებრივად მეოთხე კვირის შემდეგ აცრა, მაგრამ ასევე საერთაშორისო კვლევებით დადგენილია, რომ უკეთესი იმუნიტეტი ყალიბდება 8-12 კვირის ფარგლებში რევაქცინაციისას, მაგრამ ყველას, ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე, ვინც პირველი დოზით ასტრაზენეკაზე არის აცრილი, სამყოფი დოზები ასტრაზენეკაზე არის და ასტრაზენეკა კიდევ შემოვა ქვეყანაში. ამავე დროს დღეს, ესე იგი, ადმინისტრირება ხდება 4 ვაქცინის ქვეყანაში, ეს არის ფაიზერი ყველაზე მეტი, თქვა დღევანდელი 6000-დან დაახლოებით 5000 აცრა იყო ფაიზერით, შემდეგ მოდის ასტრაზენეკა, შემდეგ სინოვაკი და ძალიან მინიმალური დოზები გვაქვს დარჩენილი ფაიზერის, რომლითაც იცით, რომ იცრებიან ჩვენი სტუდენტები, ვინც მიდიან იმ უნივერსიტეტებში, რომელთა კამპუსებზე ითხოვენ სწორედ ფაიზერის ან მოდერნათი აცრას. ამიტომ ამ სტუდენტებს ჩვენ ვცრით.
ეგრეთ წოდებული რეფრეშინგი იმ კლინიკების, სადაც ფაიზერის ადმინისტრირება მიდიოდა, იმას ემატება კიდე დაახლოებით სადღაც 150-მდე ბრიგადა, 32 ბრიგადა აწარმოებდა ფაიზერის ადმინისტრირებას, ეს ადის ძალიან სწრაფად ივლისის ბოლომდე 150-მდე და შემდეგ დაახლოებით 300 ბრიგადამდე აგვისტოში, რომ სწრაფად მოვახდინოთ ჩვენ ფაიზერის ადმინისტრირება. რა თქმა უნდა, თუ იქნება მოსახლეობის დამყოლობა და მოგიწოდებთ, რომ მეტად მოგვეხმაროთ მედია სწორედ ამ დამყოლობის პროცესში.